თანამდებობიდან დადადრა ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე ჩხაიძის განცხადებაზე თანხმობა ბათუმის საკრებულოს რიდგარეშეს ხდომაზე მიიღეს. ბათუმის მერის უფლებამოსილების შეჩერების მიზეზად აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნების ახალდება, სადაც რობერტ ჩხაიძე მაჟორიტარული სიით მიიღებს მონაწილეობას. საკრებულოს თავმჯდომარემ უკვე ყოფილი მერის მუშაობა დადებითად შეაფასა და მას ქალაქის ხელმძღვანელების ისტორიაში ყველაზე ნაყოფიერი უწოდა. თანამდებობა დატოვეს საკრებულოს წევრებმა ნაციონალური მოძრაობიდან, ნოდარ ფუტკარაძემ და ეკატერინე თარგამაძემ. Deputatები წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაბმას და პარტიული სიით უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას გეკმავენ. Gadatgomis mizezi oficialurat dangargulebit natrisi savsakhetshi un es ari misi gadatsqotileba da partiis gadatsqotileba amasnaitat rom mangenchi igaros ajaris umaglesi sabchos archivnebshi taori mizezi gaxdat is rom me vapireb monetsileoba miigo partiulisebit umaglesi sabchos adgelobrev archivnebshi minda chemi gamotsileba uqe regionul doneze gamoviqena da fikrob მომეცემა ამის საშუალება. შემიჭერდა საკრებულოს წევრის სტატუსი, ასევე დღეიდან გავთავისუფლდი აჭარის სპორტსა და ხალხურ საქმეთა დეპარტამენტიდან. Ვაპირებ 1 სექტემბრიდან ჩავერთო საარჩევნო კამპანიაში.